ჩემში. რა გახდა რუს თავში მომხდარი სასტიკი მკვლელობის მოტივი, რატომ გაიმეტა სასიკვდილოდ ახალგაზრდა კაცმა ყოფილი ცოლი და სიდედრი? არაოფიციალური ინფორმაციით მკვლელობის მოტივი ეჭვიანობა, მკვლელობა დუმბაძის ქუჩაზე შუადღისას მოხდა. მამაკაცმა ახალგაზრდა გოგოს და მისი დედას იმ დროს ესროლა, როცა ისინი ქუჩაში ეტლით ჩვილ ბავშვთან ერთად გადაადგილდებოდნენ. გასროლა ორივე ქალისთვის სასიკვდილო აღმოჩნდა, ჩვილი გადარჩა, ის ახლა გარდაცვლილების ახლობლებთან იმყოფება. თვითმხილველების ინფორმაციით დაკავებული თავად ჩაბარდა პოლიციას. ის ახლა გამოძიებლის კითხვებს პასუხობს. მოკლული დედაშვილის ცხედრები ექსპერტიზაზია გადასვენებული. ნათია ტრაპაიძე ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში. ნათია, რა ახალი დეტალები გახდა ცნობილი მკვლელობის შესახებ? ამ ამბავთან დაკავშირებით რაიმე სერიოზული ახალი დეტალის მოძიება ჭირს, რადგან ვერც პირად საუბარში და ვერც საჯაროდ ვერავინ ვერ საუბრობს, რა შეიძლება და გამხდარიყო მსგავსი სისასტიკით ჩადენილი მკვლელობის მიზეზი. როგორც ამბობენ, არავინ არ იცის, ჰქონდა თუ არა მოკლულ ქალს მის ყოფილ ქმართან რაიმე სერიოზული კონფლიქტი. ერთადერთი, რასაც ამბობენ, რომ რამდენიმე თვის დაშორებულები იყვნენ, ცალ-ცალკე ცხოვრობდნენ და გოგო თავის მცირეწლოვან შვილთან ერთად იყო ძირითადად დედასთან, თუმცა მიდიოდა ბავშვის სანახავად მკვლელობისთვის დაკავებული მამაკაცი, ბავშვს ნახულობდა და არცერთ სახლში, სადაც ჩვენ ვიყავით, როგორც მოკლულების საცხოვრებელ სახლში, ასევე მკვლელის საცხოვრებელ სახლში, ჯერჯერობით უჭირთ რაიმე კონკრეტულ მიზეზზე საუბარი. მეტიც, ჩვენ რა თქმა უნდა ვიმყოფებოდით მკვლელობისთვის დაკავებული მამაკაცის საცხოვრებელ კორპუსში და ბევრმა არც იცოდა, რომ ეს წყვილი დაშორებული იყო, ისევ ეგონათ რომ ერთად ცხოვრობდნენ და ძირითადად, როგორც ხდება ხოლმე, მეზობლები მკვლელობის ბრალდებით დაკავებულ მამაკაც ახასიათებენ კარგად, ამბობენ, რომ ის არ იყო საერთოდ კონფლიქტური და შესაბამისად, რა მიზეზი შეიძლება და მქონოდა ამ დანაშაულს, მათთვის არის წარმოუდგენელი. რაც შეეხება მოკლული დედაშვილის მეზობლებს და ახლობლებს, ისინი საერთოდ ვერანაირ ვერსიაზე ვერ საუბრობენ. ამბობენ, რომ დედა მოკლული ქალი იყო ხუთი შვილის დედა, მარტოხელა დედა და შესაბამისად მის მიმართაც მხოლოდ დადებით სიტყვებს ამბობდნენ მისი ახლობლები და მეზობლები. რაც შეეხება უკვე 22 წლის გოგოს და მისი ყოფილი ქმრის ურთიერთობას, ვერავინ ვერაფერს ვერ საუბრობს, ვერც ერთ მიზეს ვერ იხსენებს, რაც შეიძლებოდა რომ გამხდარიყო ამ დანაშაულის მიზეზი. ერთადერთი საეჭვო ყველასთვის არის ის, რომ რატომ და სანადირო თოფია მამაკაც მან დადიოდა, გადაადგილდებოდა ამ სანადირო თოფით. სამართალ დამცავებმა მისი ავტომობილიდან დანაშაულის იარაღი სწორედ ამოიღეს სანადირო თოფი. როგორც ვიცით, დედასთან იყო ბოლოს და გაშორებული იყო, თუ ისე იყო დედასთან სტუბრად, არ ვიცი, რა იყო, კონფლიქტი თუ ჰქონდათ? ერთი ორჯერ დავინახე მე პირადად და ხშირად მე სამსახური მაქვს, დავდივარ და ყოველდღე უყურებ იმას. ერთი ორჯერ დავინახე, მოდიოდა ბავშვს ასეინებდნენ, ბავშვს კონფლიქტი რამე არ აქვს? არა, კონფლიქტი არაფერი არ გაგვიგია, არაფერი არ გაგვიგია და ისეთი ოჯახი იყო, არც რო ყოფილიყო, არც გაამხელდნენ, არც ისეთი კარგი ადამიანი იყო. რისი ბრალი უნდა ყოფილიყო ეს ამბავი? Ну, არ ვიცი, სად ვიწენეთ კარგი ხალხი, ოჯახი მთლიან, ხუთი შვილის დედა, მარტო დაზარდა შვილები, ჩვენს ბინას გაშორებულები არიან თუ კარგი? გაშორებულები არიან, როგორც იცი, იმ კაცსაც არ ვიცნობ. ეს მოხდა გაიგეთ? ტელევიზორში გამოსინებებო ეხლა და გამოსგადა. ხო. იგი არაფერი. ხო, ეგეთი რამე შეიძლებოდა რომ ამ ბიც გაიკეთა? არა, არა, შემთხვევაში. ჩემგონებამდე არ დადისლებო. ნასამართლები ხო არ არის? არა, არა. გამგებლობის პრობლემები ხომ არ აქვს? ცოლის მიმართ აგრესიული ხო არ არის? ისეთი კარგი ახალგაზრდა რო რა? შოვე რასანებში ხო? თავადანო, ან შოვეთან. მარტო ახალგაზრდა კაცი თავის ცოლთან ერთად. რატო მოკლავდა, როგორ ფიქრობთ, რა სხვა რა ვუდოთ? არაფერს მე მე წარმოგდგენა რა ბატონო, აი მუძგავს ტანიშით. რა გახდა დანაშაულის მოტივი, ამაზე რა თქმა უნდა თავად უნდა ისაუბროს. განზრახ მკვლელობისთვის, მკვლელობის ბრალდებით დაკავებულმა მამაკაცმა საქმეს იძიებს ქვემო ქართლის სამხარეო პოლიცია. ის რამდენიმე საათია უკვე სწორედ პოლიციაში იმყოფებოდა, სავარაუდოდ მიმდინარეობს მისი დაკითხვა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით კი გამოძიება დაწყებულია ორიან მეტი პირის დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი განზრახ მკვლელობის მუხლით, რაც დამტკიცების შემთხვევაში 20 წლამდე ან უვადო თავისუფლებას ითვალისწინებს.
აღკვეთას ითვალისწინებს.